სექსუალურ შეურაც ყოფად შეიძლება ჩაითვალოს ნებისმიერი რეპლიკა თუ საქციელი, რაც თავს უხერხულად გაგრძნობინებს. ვიღაც შეიძლება ისე შეგეხოს, რომ თავი შეურაცხყოფილად იგრძნო, თუმცა შენ ამის მიზეზი არ მიგიცია. სულ იმას ცდილობს, რომ შენი ყურადღება მიიქციოს, თუმცა უკვე მიახვედრე, რომ არ ქსიამოვნებს მისი ყურადღება. ვინმე შეიძლება სექსუალური შეურაცხყოფა მოგაყენოს, არამხოლოდ შეხებით, არამედ სიტყვიერადაც. შეხება ან გამომწვევი რეპლიკაც კი შეიძლება საკმარისი იყოს იმისთვის, რომ თავი უხერხულად იგრძნო, დაიბნე ან შეშინდე. ნამდვილად არ მესიამოვნება ვინმე რომ შემეხოს, თუნდაც ხელზე. ჩვენ ხომ ერთმანეთს არ ვიცნობთ, რატომ მეხები? შეიძლება შენ დაუნებურად გამოიწვიო ვინმე, თუ გამომწვევად ჩაიცვამ ან ვულგარულად მოიქცევი. თუ გოგონა ბიჭს ღიმილით ეტყვის გეყოფა, ბიჭი უბრალოდ იფიქრებს, რომ ის სიცარში ყება ან თავს იფასებს. თუ გოგონა ბიჭს მკაცრად არეუბნება, რომ შეეშვას, მან შეიძლება იფიქროს, რომ მას სიამოვნებს ყურადღება და უფრო მეტიც გაუბედოს. ასეთ შემთხვევაში გოგო ზედმეტ თავსატეხს გაიჩენს. თუ ვინმე გამუდმებით გიარში ყება და უხერხულად გეხება, შეგიძლია მასთან ყოველგვარი ურთიერთობა გაწყვიტო. ზოგჯერ ხედავ, რომ რაღაც რიგზე არ არის და ეს დისკომფორტს კი ქმნის. ამ დროს რაც შეიძლება მალე აგრძნობინე და პირდაპირ უთხარი, რომ თავი დაგანებოს, რადგან შესაძლოა ის ვერც კი ხვდება, რომ ამით შეურაცხყოფს.